თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ალბიუსი არის ადგილი, რომელმაც ნამდვილად შემაყვარა ჩემი პროფესია და სადაც გავიზარდე და შევდექი პროფესიონალად. ალბიუსი ჩემთვის არის ბევრად მეტი, ვიდრე უბრალოდ სამუშაო ადგილი, სადაც ყოველთვის ხელს მიწყობენ და გულწრფელად უხარიათ ჩემი თითოეული წარმატება. პოსტდიპლომური განათლება ალბიუსის სტომატოლოგიურ ცენტრში მივიღე, სადაც მოხვდი კონკურსის გზით. გავიარე ერთწლიანი პროგრამა, რის შემდეგაც კი მომეცა საშუალება დარჩენილიყავი კლინიკაში და ჩემი ცოდნა და პრაქტიკა კიდევ უფრო გამეხმავებინა საუკეთესო სტომატოლოგებთან. ამის შემდეგ კი უკვე მხვდა წილად ბედნიერება ყოფილიყავი ალბიუსის ექიმი სტომატოლოგი. იმის გარდა, რომ ალბიუსის გუნდი ზრუნავს პაციენტის პირისხვის ჯანმრთელობაზე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტის ფსიქოემოციური ფონი. რადგანაც ძალიან ბევრ პაციენტს დაუძლევია სტომატოლოგის შიში და არაერთი პაციენტი გასულა ნანატრი ღიმილით ჩვენი კლინიკიდან. იმას რომ თავი დავანებოთ, რომ ბავშვებისათვის ალბიუსში მოსვლა ყოველთვის ასოცირდება მხიარულებასთან და სასიამოვნო მოგონებებთან. აუცილებლად მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ ალბიუსის გუნდი ყოველთვის ცდილობს არ ჩამორჩეს მსოფლიო თანამედროვე ტენდენციებს, რაც გულისხმობს თითოეული кейსის განხილვას მასშტაბურად. პაციენტის მკურნალობის დაგეგმარება ხდება გუნდურად. ჩართულები ვართ ყველა დარგის სტომატოლოგი. მაგალითად, მე როგორც თერაპევტი, თითოეულ შემთხვევას საჭიროებისამებრ განვიხილავ როგორც პაროდონტოლოგთან, ისე ქირურგთან, ორთოპედთან და ორთოდონტთან, რაც უზრუნველყოფს უფრო ეფექტურ და ხარისხიან მკურნალობას. ალბიუსი ეს ის ადგილია, სადაც ჩვენი ენა ყველას ესმის.